მოგესალმებით ეთერშია სამხრეთის კრაიგის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი მე მისი წამყვანი თემოინეს სარძე ვარ ჯანდაცვის სფეროს ექსპერტების შეფასებით ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ვითარება კრიტიკულ ზღვარზეა როგორ მოდება სამხრეთ-ჯავახეთის რეგიონი ინფიცირების მაღალ მაჩვენებელს და როგორია კოვიდ კლინიკებში მობილიზება თემაზე სასაუბროდ ჩვენ გვერდება სამხრეთ-ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე მოგესალმებით გიორგი მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, თქვენს მაყურებელს. საუბარი რომ დავიწყოთ, სადაც შევაფასოთ ჩვენს რეგიონში არსებული ეპიდემიოლოგია. რა როგორ ასად ვართ დღეს, როგორ არის თუ არა მაღალი მოჩვენებელი ჩვენს რეგიონში? სამწუხაროდ ჩვენს რეგიონში ბოლო პერიოდში არის საკმაოდ მატება ინფიცირების რეგიონის მასშტაბით უკვე ბოლო დღეების განმავლობაში 100-ის ფარგლებში ხდება ოფიციალურად ინფიცირების დაფიქსირება გასული თვეებისთან შედარებით თუ ავიღებთ გატესტილ პიროვნებების რაოდენობაში გასული თვეების განმავლობაში ინფიცირების მაჩვენებელი იყო 0.3-0.5%, დღეის მდგომარეობით ეს მაჩვენებელი უკვე 8%-ამდე მერყეობს, ეს აშკარად აჩვენებს იმ სურათს, რა სურათიც არის, როგორც ეპიდემიოლოგები გვეუბნებიან, თუ კი როგორ დღევანდელი ცხოვრების წესით გავაგრძელებ ცხოვრებას, ვუგულებ რეგულაციებსა და უფრო მეტად პასუხისმგებლიანები არ ვიქნები და მეტ პასუხისმგებლობას არ გამოვიჩენთ იმ წესების დაცვის მიმართ, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან არის წამოყენებული, ალბათ აგვისტოს ბოლო და სექტემბერის თვე უფრო რთული იქნება. რასაც ნამდვილად არ ვისურვებით, რადგან ყველაფერს თავისი ასე ვთქვათ ლოგიკური ლიმიტი აქვს და ამ პანდემიის სიტუაციის კონტროლსაც თავისთავად აქვს თავისი ამოწურვადი ლიმიტი, ამიტომ უნდა გავფრთხილდეთ ყველა თითოეულმა მოქალაქემ და გავითავსოთ ჩვენი პასუხისმგებლობა, დავიცვათ რეგულაციები, სისტემატიურად გამოვიყენოთ პირბადე, მოვერდოთ ხალხმრავალ ადგილებს, სოციალურ ღონისძიებებს და ამით ჩვენ შევძლებთ დავარეგი, ასე ვთქვათ, რაღაც დავასტაბილუროთ მდგომარეობა და შემდეგ წავიდეთ კლებისკენ. საქართველოში არის დღემდე შემოსულია 4 ტიპის ვაქცინა, რომელიც 4-ივე არის აღიარებული ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ და არის მაღალი ნდობით სარგებლობს მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. როგორი ტემპით მიმდინარეობს ჩვენს რეგიონში ვაქცინაცია? გასულ დღეებში იმყოფებოდა ადგილზე ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე, ასევე პატაიმაძე, იუნისეფის წარმომადგენლები და სხვადასხვა ჯანდაცვის ექსპერტები და ყველა აღნიშნავდა, რომ სამცხე-ჯავახეთი ერთ-ერთი ბოლოა ვაქცინაციის ტემპებით ჩვენს რეგიონში. საქართველოში უბრალოდ. აი, როგორ არის ვაქცინაციის პროცესი ჩვენს რეგიონში? რატომ არის დაბალი მაჩვენებელი? როგორ სამწუხაროდ ნამდვილად არ არის დიდი აქტივობა რეგიონში. რეგიონის მასშტაბით შესაძლებელია ყველა ტიპის ვაქცინით ვაქცინირება. აქედან გამომდინარე ნებისმიერი, ასე ვთქვათ, გემოვნების მქონე პიროვნება შეუძლია აიცრას, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც დაბალი მაჩვენებელი გვაქვს. დღის მდგომარეობით რეგიონის მასშტაბით დაახლოებით 8000 აცრა გაკეთებული. დღეში ბოლო დღეებში არის მატების ტენდენცია, მაგრამ ეს არ არის ისეთი დიდი მატების ტენდენცია და სასურველია უფრო მეტად მოხდეს მატება. დღის განმავლობაში სადღაც 300-დან 400 პიროვნებამდე იცრება, რაც ნახევარია იმ კარგი, ასე ვთქვათ, კარგი ვაქცინაციის პროცესთან შედარებით, იმიტომ რომ სადღაც საშუალოდ როგორც გამოთვლილია ნორმალურ სიტუაციაში, ნორმალური ტემპისთვის 1000-ამდე პირი მაინც უნდა, პირი საცრა მაინც უნდა მოხდეს დღეში. რაც შეეხება რატომ არ იცრება მოსახლეობა, ალბათ რამოდენიმე მიზეზი შეიძლება დავასახელოთ, რაც გარკვეულწილად ალბათ ყველგან არის გავრცელებული და ჩვენთანაც, ეს სკეპტიციზმი, ეს ანტივაქცერული დამოკიდებულებები, გარკვეულმა გართულებებმაც ალბათ ძალიან ცუდი როლი ითამაშა, რაც სამწუხაროდ აისახა ჩვენ რეგიონზე უფრო მეტად ვიდრე საქართველოს სხვა რეგიონებში და ვიმედოვნებთ, რომ მოსახლეობა
უფრო გააქტიურდება, მეტად ჩაერთვება ამ პროცესში, იმიტომ რომ ვაქცინაციას არ აქვს, ასე ვთქვათ, ალტერნატივა, თუ არა ჩვენი მოსახლეობის 60%-ის ვაქცინირება, სხვანაირად როგორც ამ დარგის სპეციალისტები გვეუბნებიან, ვერანაირად ვერ შევძლებთ პანდემიის დამარცხებას. ხშირად ჩვენი რეგიონის სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ არ აქვთ საკმარისი ინფორმაცია სხვადასხვა ტიპის ვაქცინების შესახებ, ასევე როგორ დარეგისტრირდნენ. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, მაგალითად აჭარაში არის ასეთი კამპანია, რომ დადიან თითქმის კარდაკარდა ამ ფორმით აწვდიან მოსახლეობას ინფორმაციას. თუ იგეგმება რაიმე სახის მსგავსი კამპანია ჩვენს რეგიონში, რათა გაიზარდოს ეს ტემპები? დიახ, რაც შეეხება ინფორმირებას, ფიქრობ, რომ ცენტრალური ხელისუფლებაც და ადგილობრივი ხელისუფლებაც მაქსიმალურად ჩართულია მიმართულებით, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობა მოხდეს. ამ მიმართულებით ჩვენ კიდევ დამატებითი, ასე ვთქვათ, ადგილზე გასულ კვირას დამატებითი ამცველი შტაბები შეიქმნა მუნიციპალიტეტების დონეზე, რომლებმაც უფრო უნდა გააქტიურონ ეს პროცესი. ჩართულია ყველა მერის წარმომადგენელი ამ პროცესში იმისათვის, რომ სოფლის თითოეულ მოსახლეობამდე მიტანილი იქნეს სწორი ინფორმაცია. და ფიქრობ, რომ ამან განაპირობა თუნდაც ამ ბოლო დღეებში ამ ცელთან სურვილის მატება და იმედია იგივე დინამიკა გაგრძელდება. ასევე დავიწყეთ აქცია გამსვლელი, ასე ვთქვათ, ამცველი ბრიგადები გადიან, ამცველი ჯგუფები გადიან სოფლად და ადგილზე ხდება ვაქცინაცია მოსახლეობის, სურვილის მოსახლეობის. ფიქრობ, რომ ესეც უფრო მეტად გაზრდის მოსახლეობის ნდობას, მისი მეზობელი, მისი თანასოფლელი რო აიცრება მის თვალწინ და არავითარი გართულება მოყვება ამ ყველაფერს, არავითარ პრობლემას არ, ასე ვთქვათ, წარმოშობს, შესაბამისად ალბათ თვითონაც დარწმუნდებიან და შემდგომში თვითონაც გადაწყვეტენ ვაქცინაციას. ამ კუთხით კიდევ აქტიურად მუშაობთ, გეგმავთ, რომ უფრო მეტად გავააქტიუროთ ჩვენს ხელთ არსებული რესურსი. და მაგრამ მხოლოდ, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული რესურსი ნამდვილად არ ეყოფა ამ სკეპტიციზმის დარღვევას და ამიტომ ალბათ საზოგადოებაც უნდა ჩაერთოს და უფრო მეტად აქტიური იყოს ამ მიმართულებით. გიორგი, თქვენ ახსენეთ ახლა დამატებული ამცრელი ბრიგადების შესახებ. მაინტერესებს, სად არის ხელმისაწვდომი ამჟამად, თქვათ, სად არის დამატებული ამცრელი ბრიგადები და რომელ სოფლებში მიმდინარეობს ვაქცინაციის პროცესი, როგორც ამბობთ, გასვლითი? დღეს დგომარეობით ამცელი ბრიგადა მუშაობს დაბა ბაკურიანში, ბორჯომის მუნიციპალიტეტში, ასევე ასპინის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაქალაქებში და ასევე ადიგენის მუნიციპალიტეტის კურორტ აბასთუმანში. ეს სამი ამცელი ბრიგადაა და პარალელურად კვირის განმავლობაში კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, მსგავსი წერტილების გაჩენას გეგმავთ. მადლობა. 14 აგვისტოდან იწყება ახალი პროცესი, ამოქმედება ახალი COVID რეგულაციების საუბარი, რომ განკაცდეს ახსულების კონტროლიც. როგორ ფიქრობთ, რამდენად ემორჩილებიან ადგილობრივი დონეზე ჩვენი მოქალაქეები იმ არსებულ რეგულაციებს, რომლებიც დღემდე არის და მოქმედებს? დიახ, სამწუხაროდ ინფიცირების მატებამ, ასე ვთქვათ, იძულებული გახადა ხელისუფლება, რომ ისევ ხელახლა შემოიღო ახალი რეგულაციები, რაც შეიძლება ითქვას, რომ არ არის ისეთი უკიდურესი, როგორც წინა, მაგრამ ეს ყველაფერი განპირობებულია ეგ ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე. ასევე პარალელურად ხდება ვაქცინაციის პროცესი და ესეც ეხმარება მეტნაკლებად, ფიქრობთ, და ეხმარება ამ პანდემიის შეკავების პროცესს. ამიტომაც არ არის ისეთი ძელი ნუსხა, შეიძლება ითქვას, მაგრამ არის მნიშვნელოვანი იმ ზუსტად იმ მიმართულებებით, სადაც ყველაზე მეტია ინფიცირების და ინფიცირების მაჩვენებელი. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, შეზღუდვებს, ალბათ იცით, ძირითადად არის ეს შიდა საზოგადოებრივ ტრანსპორტის მიმართულებით, არის კულტურულ-საგანმანათლებლო სპორტული ღონისძიებები, აიკრძალა
ბავშვთა გასართობის ცენტრების ფუნქციონირება, კვების ობიექტებში ზღუდათ საათობრივი მუშაობა, ანუ ნაცვლად 24 საათისა 23 საათამდე ექნებათ უფლება ფუნქციონირების. რა შეეხება რამდენად ასრულებს ჩვენი მოსახლეობა რეგულაციებს და შეზღუდვებს, ამ მიმართულებით ალბათ ცოტა შეიძლება ითქვას, რომ მოშვებულები არიან, ან რიგი შემთხვევები არის, ჩვენამდეც მოდის ინფორმაცია, გონიათ, რომ სკვების ობიექტის, ასე ვთქვათ, მფლობელებს ვიფიქრობენ, რომ თუ ისინი დაარღვევენ, ისინი მოხდებიან იმ უკვე დაანონსებულ, ასე ვთქვათ, პროგრამ დაანონსებული კანონის გამოსვლის შემდეგ მოეხსნებათ მათ ეს ჯარიმები და შეეხებათ ამინისტრია, მაგრამ მინდა ცალსახად აღნიშნო, ეს ამინისტრია არ შეეხება ასე ვთქვათ ახალ დარღვევებს, ეს იქნება იმ ძველი დარღვევების ჩამოწერა და არანაირად არ გააბათილებს და ვერ იქნება შემდგომში გავრცელება, ვერ მოხდება ამ კანონში და ამიტომ მინდა მოუწოდო ყველას, რომ დაიცვან რეგულაციები. ამასთან მინდა აღნიშნო, რომ ეს შეზღუდვა არც მოხსნილა არასდროს და იგივენაირად გრძელდება და უფრო მეტი და მკაცრი მონიტორინგი განხორციელდება საზოგადოების სოციალურ ღონისძიებებთან მიმართებაში, როგორც არის ქორწილები, დაბადების დღეები, ჭირის სუფრები და ასე შემდეგ. რაზედაც სიურდულ პირების შემთხვევაში 10,000 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს და ნამდვილად არ არის ეს მცირედი. და მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა, რომ მონიტორინგი არის უფრო მეტად გამკაცრებული, გაძლიერებული და მოუწოდებ ჩვენს მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად დაემორჩილონ კანონს და ნუ დაარღვევენ იმ რეგულაციებს, რომელიც სახელმწიფოს მიერ არის დადგენილი. გიორგი, სამწუხაროა ფაქტი, რომ თქვა რეგულაციების ისე დაბრუნება გახდა საჭირო. ხომ არ ფიქრობთ, რომ აი მაგალითად მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვა გამოიწვევა ძალიან დიდ პრობლემას, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონში დასაქმებული ძალიან ბევრი ადამიანის სხვა ფიზიკურად სხვა გადაადგილების საშუალება არ გაჩნია. ხომ არ ფიქრობთ, რომ თქვა საჭიროა ამ რეგულაციის გადახედვა? მუნიციპალურ ტრანსპორტს რაც შეეხება, მე მინდა ასე ვთქვათ, განმარტო რა იგულისხმება ამაში. ხშირ შემთხვევაში არასწორად არის გაგებული, ფიქრობენ, რომ სოფლისა და ადმინისტრაციული ცენტრის დამაკავშირებელი ტრანსპორტიც უნდა შეჭრა. ეს არ იგულისხმება, რა თქმა უნდა, ეს არის შიდა მუნიციპალურ ტრანსპორტზე, მხოლოდ ქალაქში მოძრავ მუნიციპალურ ტრანსპორტზე, რომელიც ფაქტიურად ახლა ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქსელი შეიძლება იყოს, ითქვას, ბორჯომს აქვს და ბორჯომს მოუწევს უფრო ამ შეზღუდვების გათვალისწინება. დანარჩენი ის სოფლებსა და ადმინისტრაციულ ცენტრს შორის და ასევე საქალაქთა შორისო გადაზიდვები არ ჩერდება, რა თქმა უნდა, და ეს ტრანსპორტი ფუნქციონირებს ისევე, როგორც მანამდე ფუნქციონირებდა. ამ ეტაპზე არ შეიძლება. კაბატონ ეკატერინე პეტროვიჩი, ეს გააკეთა შემდეგ ის განცხადება, რომ საქართველოს მასშტაბით არის საწარმოებთან დაკავშირებით კრიტიკულად სერიოზული პრობლემები. საინტერესოა, როგორია ჩვენს რეგიონში მდგომარეობა, რამდენად არის მობილიზება საწარმოებზე, თუ იგეგმება ახლების დამატება უახლეს მომავალში, იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ გაზრდილია ინფიცირების მაჩვენებელი ყოველდღიურად და არსებობს იმის საჭიროება, უბრალოდ უფრო და უფრო დაადგება იმის საჭიროება, რომ დაემართოს ალბათ საწარმოებში. დღეს მდგომარეობით რეგიონში არსებულ 4 კლინიკას აქვს, ასე ვთქვათ, COVID ინფიცირებულთა კურნალობის პროცესში 4 კლინიკა არის ჩართული. ამათგან სულ გვაქვს 179 საწოლ ფონდი. ამ დროისათვის დაკავებულია 158 საწოლი. და ეს რიცხვი სამწუხაროდ მზარდია, მაგრამ მიმდინარეობს პარალელურად მუშაობა იმ საკითხზე, რომ საჭიროების შემთხვევაში მოხდეს გაზრდა და მართვა. ფიქრობთ, რომ ამ კუთხით ჯერჯერობით ჩვენს რეგიონში საბედნიეროდ კრიტიკულ ზღვარამდე შეიძლება არ ვართ მისული, მაგრამ მიახლოებულია და ამიტომაც უნდა გაუფრთხილდეთ, იქნებ მაქსიმალურად შევძლოთ უმოკლეს ვადებში და სტაბილურდეს პროცესი და აღარ დაგჭირდეს დამატებითი რესურსების მოძიება. ამ მიმართულებით კიდევ მინდა აღნიშნო, მიმდინარეობს მუშაობა და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ
ასე ვთქვათ, უკიდურეს რეალ სულ რეალობაში არ ამოჩნდებით. მადლობა. და ბოლოს შეგვიძლია ისე ვაქცინაციას გაუგრძელოთ. ადამიანებს ძალიან სჭირდებათ როგორც პრაქტიკა მაჩვენა, რაღაცა სტიმული, როდესაც ხედავენ მათთვის ცნობადი სახე იკეთებს ვაქცინას. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ჩვენს რეგიონში არსებულმა თქვა პირველმა პირებმა აჩვენონ მაგალითი თავის თანამოქალაქეებს და გაიკეთონ ვაქცინა, რაც სავარაუდოდ ხელშეუწყობს ამ სავაქცინაციის პროცესს, რომელიც საკმაოდ ნელი ტემპებით მიმდინარეობს, როგორც ახსენეთ ჩვენს რეგიონში. იახ, რა თქმა უნდა, საზოგადოებაში ნდობის ამაღლების კუთხით აუცილებელია და კარგად მუშაობს, თქვათ, თუნდაც რეგიონის პირველი პირების თუ საზოგადოებისთვის ცნობადი სახეების მაგალითი. რაშიც ჩვენ პირველი ვაქცინაციის დაწყების პირველივე დღიდან მსგავს აქტივობებს ვანხორციელებთ და გავაგრძელებთ კიდევ აქტიურად. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ფაქტიურად თითქმის პირველი ვაქცინა ჩვენს რეგიონში სახელმწიფო წარმომადგენლებმა ბატონმა ესომ გაიკეთა და ამით ასე ვთქვათ გარკვეული ბიჭი მიცა მოსახლეობასაც, რომ ეს არ არის არავითარი ზიანის მომტანი. ამის პარალელურად კიდევ ეტაპობრივად მოხდა რამოდენიმე მუნიციპალიტეტის მერის, მათი მოადგილეებისა და ადმინისტრაციაში თვითმმართველობებში მომშავე პირების ვაქცინაცია, რაც კიდევ და კიდევ აღნიშნა, რომ გაგრძელდება ეტაპობრივად და ჩვენი მხრივ მივცემთ მაგალითს მოსახლეობას, რომ გაიკეთონ ვაქცინა. აგრეთვე ასე ვთქვათ, ვესაუბრებით საზოგადოებისათვის ცნობად სახეებს, რათა მათაც ისინიც ჩაერთონ ამ აქციაში და მიცემ მაგალითი ჩვენს მოსახლეობას ვაქცინაციის. მადლობა. ეს მოყოლა შევასრულებთ საუბრობით ქვეყანაში არსებულ სტანდარტ ექსპერტების მიერ შეფასებულ კრიტიკულ ზღვარზე მყოფი ეპიდემიების შესახებ. თემაზე სასაუბროდ იმყოფებოდა ჩვენთან სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიხელაძე. მადლობა გიორგი გადაცემაში მონაწილეობისთვის. და ჩვენს მოყოლებას შევასრულებთ, რომ დაგებრუნდებით მომდევნო პირას ახალი თემით ნახვის.